ჩაის კრეფა აქტიურ ფაზაში არ არის, უკვე ასე ვთქვათ, ბოლო თვეები არის ჩაის კრეფის. სექტემბრის ბოლოს, ანუ ამ თვის ბოლოს უკვე დავამთავრებთ, ასე ვთქვათ, ჩაის მასიურ კრეფას. C'est la fin de l'automne à l'ouest de la Géorgie. Nika Soriedze, 33 ans, vient surveiller sa dernière récolte. Un petit miracle pour ce producteur de thé. ეხა იგეც ხო კაი იქნება, რომ გაიზრდება. აბა არის. კაჭრდილი და თილისა. იქეთ რა ფერ კარგათა, იქეთ რა ფერ გაზრდილა. ჩვენს უფროსობას რო Dans sa vie d'avant, Nika travaillait dans la publicité à Tbilissi, la capitale. Pour cultiver ses 25 hectares, il a profité d'un programme inédit. L'État prend à sa charge une grande partie des travaux de réhabilitation. En échange, Nika s'est engagé à embaucher les habitants des villages alentours. ჩემი წარმომავლობა გურიიდან არის, ჩემი წინაპრები გურიიდან არიან და აქედან გამომდინარე გამიჩნდა სურვილი, რომ გურიაში აღმდგინა ჩაის პლანტაციები. და ბავშვობიდან ვიცოდი, რომ გურური ჩაი როდესაც დავბრუნდი გურიაში, მივხვდი, რომ რაღაც ასე ვთქვათ, მიწასთან რაღაც დამოკიდებულება მქონოდა. ბავშვობიდან მახსოვდა, რომ გურიაში ერთ-ერთი წამყვანი კულტურა იყო ჩაი. ეს არის ის ჩაი, რომელიც დარგული იყო 60 წლის წინ. თუმცა 90-იან წლებში გაველურდა ჩაი, გადაქცეული იყო ჯუნგლებად. ჩვენ გავაკეთეთ რეაბილიტაცია და ეხლა მივიღეთ ამნაირი სახეობის ბუჩქები და ბოლომდე იყო ჯუნგლები. დაახლოებით 3 წელი დაგვჭირდა და ძალიან მძიმე სამუშაოები ჩავატარეთ, რომ ელემენტარული დაგვენახა თვითონ ჩაის ბუჩქები. Nika est celui qui a redonné vie à cette plantation qui avait complètement disparu, abandonnée depuis la chute de l'Union soviétique. Et il aura fallu 5 ans pour la faire renaître. ეხა 100 თუ ისია, გინდა 10 დღის მერე იქნება თუ 15 დღის მერე, მთავარია რომ იქნება. კი. არის იმედია. 50 წელია. ოღონდ მაშინებით მუშაობთ, აპარატით. ხელით არ ვკრებთ. მე ახლა მაგალითად ხო, აი თაიგულად იკრიფება, კარგად ვკრიფავთ. აი ჩემი იგია და აპარატმა აგით მიაყოლა. აგი მიაყოლა აპარატმა, მერე გადასარჩევია და ამას ხელმა არ მოაყოლა. La plus grande révolution portée par Nika et ses cueilleuses, c'est de travailler sans aucune machine et surtout sans aucun pesticide. Une terre préservée de tout produit chimique depuis plus de 35 ans. Ici, la récolte à la main est devenue la signature de ce thé grand cru géorgien. ადამიანები ჩამოვიყვანა ჩვენ ჩინეთიდან, ტაივანიდან, რომელიც ჩამოვიდნენ ტაივანიდან. ბოლოს მაინც ჩვენი გასაკეთებელი არის და ჩვენ თვითონ უნდა შევქნა და ჩვენ თვითონ უნდა დავწეროთ ქართული ჩაის ფორმულა. ეს არის ყველაზე მთავარი. ისე ვერ გააკეთებენ ქართული ფოთლისგან ქართულ ჩაის. Et la demande ne cesse d'augmenter. Nika exporte jusqu'à 10 tonnes par an de sa plante vers l'Europe. Ses premiers acheteurs sont l'Allemagne, la France et la République tchèque. გამომართოთ რა ჩაის რა. გინდა არ გინდა, მაინც ჩაის ილუტრიალეთ რა. ბარაკა იყოს, ბარაკა, ჩვენც ბევრი სამუშაო გქონდეს. 100 წელი და ეს მაყოფილი იყო. ვა, შეგენასო. დირექტორი მოადგილეთ. ვა, შემოგე. თავიდან ბოლომდე ვემიჯნები საბჭოთა კავშირს ჩაისგან გამომდინარე, სადაც მხოლოდ ისეთი ჩაი უნდა გაგეკეთებინა, რომელიც წესებით იყო დაწესებული. Depuis le retour de Nika, c'est tout un village qui revit. ადამიანები, რომლებიც
ცხოვრობენ ამ სოფელში, მათთვის უზომოდ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩაის კულტურა აღდგა, ასე ვთქვათ, და მათ იციან, რომ დაახლოებით მთლიანი წლის ნახევარი პერიოდი მათ აქვთ საქმე, მუშაობენ ჩვენთან, მათ აქვთ შემოსავალი. Durant le XXe siècle, la Géorgie était le 4e producteur mondial de thé, juste derrière la Chine, l'Inde et le Sri Lanka. Son marché unique, l'Union soviétique. En 1991, à la chute de l'URSS, la production s'arrête net et les plantations de thé sont abandonnées pendant plus de 35 ans. Aujourd'hui, des passionnés relancent cette culture emblématique de l'identité du pays. Ils écrivent un nouveau chapitre de cette histoire, cette fois-ci très loin de Moscou. Néanmoins, depuis l'invasion russe de l'Ukraine en février 2022, ce petit pays du Caucase a opéré un rapprochement spectaculaire avec son voisin russe. Un revirement vécu comme une trahison par la majorité des Géorgiens qui voient le retour de l'ingérence russe dans les affaires du pays. Loin des aspirations européennes, inscrite telle une promesse dans la constitution géorgienne. Pour les producteurs de thé, exporter ou non leurs marchandises vers Moscou devient donc un acte de résistance. À Tbilissi, au bazar d'Orbeliani, on trouve le plus grand marché de produits locaux du pays. C'est ici que Natalia Partkaladze vend son thé. Un goût unique pour les amateurs, garanti 100% géorgien. ეს რომ გამოდის, აი არაფერი ეგეთი არ არის. და ეს არის იგივე მწვანე. ხო, საოცრება. ეხლა ეს იგივე დეტალია, რომ ხო მწვანე არის. ეს სიტყვა საიდან იცით? Fantastic. წარმოების განახლება ეს არის ასევე საშუალება კოლონიური წარსულთან დამთავრების. Dans sa boutique, Natalia a le sourire. Pour elle, le renouveau de ce trésor national est un acte patriote. Le nouveau thé géorgien séduit les plus jeunes et surprend les anciens. ეს ბიომასა ყოფილიყო, რაც შეიძლება ბევრი, რომ დამზადებულიყო ბევრი ჩაი. ნუ ეს წარმოების მასშტაბი იყო სრულიად, აი რა ვიცი, არანორმალური. Ça c'est le thé vert du Gouria, aussi légèrement macéré. Alienino, thé de l'amour. C'est en fait le thé noir qui vient de Gouria avec rhododendron du Caucase et les pétales de rose qui viennent de Kakheti. Mais dans sa boutique, la politique n'est jamais très loin. Здравствуйте. Здравствуйте. English and Russian? Можно English and Russian. I think it's okay for me. You have grapefruit? Face à ces citoyens russes, Natalia donne le change. Ah, спасибо. Да, Mais une fois les acheteurs partis, elle explique son malaise. Alors que les plus jeunes n'ont pas de souvenir de l'ère soviétique,
d'autres acteurs du thé ont plus de mal à tourner la page. აქეთ იყო მწვანე ჩაის დასამზადებელი უზარმაზარი კორპუსი და ჩემგან მარჯვნივ იყო შავი ჩაის დასამზადებელი კორპუსი. ორივე შენობის ფართობი. C'est ici que Nana, 60 ans, a commencé sa carrière. Ces bâtiments en ruine sont les fantômes de ce qui fut autrefois son quotidien. Elle a été goûteuse de thé avant de devenir chef de laboratoire. ცუდი შეგრძნება მაქვს ძალიან, იმიტომ რომ აქ ცხოვრება ჩქებდა ფაქტიურად, აქ გავატარე ჩემი ცხოვრების ძალიან ლამაზი წლები, ვისწავლე ამ კულტურის შესახებ ბევრი რაღაცა, ვისწავლე ურთიერთობები, მუშაობა, ჩემი პირველი სამუშაო ადგილი. Non sans nostalgie, Nana a décidé de reprendre le fil de sa carrière. Mais cette fois-ci, en tant que productrice. და შემდეგ უბრალოდ ველი მოსავლელი იქნება. ეს იყო ყველაზე ძნელი საქმე, რაც პირველ წელს კეთდება. C'est une journée particulière. Nana et son fils Vako reçoivent une délégation venue des 4 coins du pays. Si ces professionnels ont fait le déplacement, c'est pour découvrir les secrets de fabrication de la productrice. აი ამ პატარა შეპესე დამფუძნებელი. ვაკო დირექტორია, მე ვარ დამფუძნებელი. ალბათონანის არქევა მოხდა იმ თუ არის წარმატებული ბიზნეს ოპერატორი, ქალი ფერმერი, ასეც რო ვთქვათ. ხება და როცა გამოცდილება აქვს ადამიანს, არის ფათეს კულტურა და ჩაის კულტურის განვითარება, ესეც ხელს უწყობს პოპულარიზაციას, კარგი ჩაი, რასაც ქვია. ვაჩვენებთ ჩაის ფაბრიკას, თუ მოისურვებენ, ვაჩვენებთ დეგუსტაციას, როგორ ჩაებს უშვებთ, როგორი უნდა იყოს. Sous les regards des curieux, Vako manie cette centrifugeuse. L'une des dernières étapes avant le tamisage et l'emballage du thé. მე ჩაიების ოჯახი ვარ, ფაქტურად ტრადიციულად ჩაის ვაკეთებდით, მუშაობდით ფაბრიკაში. ამიტომ შევეცადე, რომ ჩემი ფაბრიკაში გავზარდე რა, რომ იყვიან და აგრეთვე და შემდეგ შრება საშრობში. საშრობში რამდენი ხანი? გააჩნია ხა 1 საათში, საათნახევარში უნდა გაშვეს წელში, მაგრამ გააჩნია ფოთოს, ტექნოლოგიას, ამინს, ყველაფერზეა დამოკიდებული. L'étape la plus délicate, c'est le séchage, pour permettre aux feuilles de thé de se révéler et qui détermine sa qualité. ეს არის უმაღლესი ხარ. კი ბატონო. თვითი დღე ახალ საფეხურზე გადადის, ახალ ნიშნულზე გადადის და ხდება მისი უფრო გამრავალფეროვნება, გემოების მხრივ, მოხმარებელზე მორგების მხრივ და ამას ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მაყოფილების გნობა მეუფლება, რომ აი ამ საქმეში მე ვწდებ ერთ აგრია, რომ ქართული ჩაი კიდევ ერთხელ იწვის თავის საქმეს მსოფლიო ბაზარზე. სახეზე დაგეხატოთ. აი სახეზე Nana et Vako en sont persuadés. Leur produit a sa place parmi les nouveautés géorgiens. Mais ils peinent encore à se faire connaître hors des frontières du pays. Pour le moment, ils dépendent exclusivement des réseaux sociaux.
ჩვენი Facebook გვერდი. ძირითადი ინსპირაცია მოდის იქიდან, რომ ძირითადად ჩაის მოვიხმართ დილით და საღამოს. ეს ნამუშევარიც და ჩვენი პაკეტის დიზაინიც ამაზეა დაყრდნობილი, ასევე გამოყენებული გვაქვს. Un modèle économique fragile et une stratégie commerciale où la mère n'est pas toujours d'accord avec son fils. პირველ რიგში ჩვენი პროდუქცია მინდა წარმოდგენილი იყოს ქართულ ბაზარზე ძირითადად, მაგრამ ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ევროპას გავაცნოთ ჩვენი ჩაი. სიმართლეც რო ვთქვათ, ხო, ანალოგიურად ალბათ უარს არ ედოს არავინ. ამასაც გეუბნება. აქციაზე რუსული კანონის წინააღმდეგ ვიყავი. შეიძლება ბიზნესია, მაგრამ დიდი სურვილი არ გვაქვს, რომ რუსეთში გავყიდოთ, მაგრამ თვითონ წარმოდგენა, როგორც ჩვენი ქართული ჩაი, პატარა ქვეყნის გზა ევროპაში შეიძლება გადიოდეს ზუსტად ჩაიზე. ვიქნები და ჩვენი პროდუქციას დარწმუნებული ვარ, რომ ქართული პროდუქტი თავის სახელს იტყვის ევროპაში. L'Europe, la Russie ou les deux, Nana et Vako sont à l'image de la société géorgienne. Un pays tiraillé entre son passé et son avenir. Quand Nika, le producteur, a démarré sa nouvelle vie en 2017, il a tout de suite transformé son usine en laboratoire. You can take this also, right? Sure. პროდუქციას ჩვენ ახლა რასაც ვაწარმოებთ, ეს არის ახალი, ასეთი რაღაცა ჯერ საქართველოს ისტორიაში და ზოგადად ჩაის ისტორიაშიც არ ყოფილა. ჩვენ ახლა რა გავაკეთოთ, იცი? ფერმენტაცია რო დაიწყებს. ფერმენტაციის დანადგარში არ შევიტანოთ. ჩავყაროთ ქვევში და გავაკეთოთ უჰაერო ფერმენტაცია. უბრალოდ ფერმენტაციას გავაკეთებთ უჰაერო. Nika veut aller plus loin. Au total, il a inventé plus de 25 saveurs, spécialement conçues pour les consommateurs des grandes capitales européennes. Pour Nika, la tâche est immense. Il veut effacer l'image bas de gamme qui est encore trop souvent associée au thé géorgien. Un autre héritage de l'époque soviétique. Dima, please come here. Nika, le géorgien, travaille avec Dima, le russe, un sommelier en thé. Start process. Oh, we need this aroma in this. Yes. Exactly this. And I think that after 10 days, we should see what is happening. Когда у меня был в Москве магазин чайный, и мне попадался грузинский чай в пробниках, он был очень низкого качества, я не мог его себе поставить в магазин. И уже когда я оказался в Грузии, я увидел, что нет, это не то, что грузинский чай это какой-то не очень удачный регион для производства чая. Нет, все, что касается качества, было связано с технологией. Ici, on parle de leur passion commune et le moins possible de politique. На сегодняшний день у меня очень сложное, неоднозначное какое-то отношение. Мне, наверное, больше про чувства. Если говорить про чувства, то немножко грустно. If I know that guy who is buying my tea and he agrees, government of Russian government, that it is good what is happening, he will not be my friend, understand me? I will not, for sure, I will not sell tea because any person who supports this war, it will be Russian or it will be French guy or it will be German guy. I don't want to have business with this person. I'm Georgian and also my country is occupied. Თქვას ის რასაც ის ფიქრობს,
და მე პირადად ახალგაზრდა ადამიანი და ჩემი ბიზნეს პარტნიორი და ყველა ეს ადამიანები საქართველოში დაბრუნდეს საბჭოთა კავშირი. ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ მეტი და მეტი თავისუფლება. va tourner bientôt pour aller vers Gouria. Gouria, la Mecque de production de thé en Géorgie. Natalia n'est pas seulement une vendeuse de la capitale. Elle est devenue une des ambassadrices du thé national. Toute l'année, elle accompagne et conseille des petits producteurs. C'est la saison de récolte, donc il faut que je voie mes producteurs. Aujourd'hui, elle rend visite à l'un de ceux qui rêvent de conquérir le marché européen. საქართველოს მომავალს ვხედავ. ჩვენ აი ეხა უკვე 10 წელია, 2 დღეში იქნება 10 წელი, რაც ერთად მუშაობთ და ერთმანეთს ვიცნობთ. აი ეს ფოტოლი რომ არ გაგიყავის ბრდეს. ეს თუ გაყავის ბრდა, ეს არანაირი ჩაი აღარა. ძიამ. და მე ხელით გადარჩევას აკეთებ. ნუ რა თქმა უნდა, ამას ვაკეთებთ, მაგრამ Les plantes de datto font partie du cercle très fermé des récoltes haut de gamme. 80 € les 100 grammes. Un sac comme celui-ci vaut plusieurs milliers d'euros. Un petit trésor pour ce producteur, mais qui manque encore de déboucher à l'exportation. Წარმოებლები არიან პატარები, ჩვენთან ახლა გიგანტები არ არიან. ხა ეს კიდევ ცალკეთება მწარმოებელთა ორგანიზაციის ფორმით. აყიდვის ორგანიზება, იმიტომ რომ ხა ცალკე ასე მარტო დაქსაქსულად ძალიან უბრალოდ არ შეიძლება, ძალიან რთულია. ეხლა არის ის მომენტი, როცა ყველაზე მეტად არის საჭიროდეს ჩვენ და პრიორიტეტული ბაზარი ბუნებრივია არის ევროპა, ეს არის ევროპული ბაზარი, რომელიც ლოგიკურად არის ახლოს გეოგრაფიულად არის ახლოს. Nika, lui, a déjà un pied en Europe. Let's go. Let's go. Son thé a été repéré par un patron français. I'm very impatient. We, new generation, we know what to do, what kind of tea we are producing, I mean quality. In Soviet Union, there was rules, just rules. You must make and tea, you can do everything. It's freedom. So for you, it's a kind of revenge, in fact. You want to show to the world that Georgia can be a country where you can find delicious teas, which was not the case during the Soviet time. That's right. That's right. Je sens une fierté de dire la Géorgie est capable de ceci, la Géorgie. Et donc en creux, je comprends qu'il y a une revanche à prendre sur le passé. Et de crier au monde entier qu'ils existent. François-Xavier Delmas est un distributeur. Il compte plus de 100 boutiques en France. Et depuis quelques années, il s'est pris de passion pour le nouveau thé géorgien. Ah, okay. So that's for you. Okay, then let's try. Nika est stressé. Face aux Français, il présente aujourd'hui ses nouvelles créations. It's interesting. Yes. How long did you infuse it? How many minutes? 2-3. 2-3 only? 2-3 only, yes.
Ça aussi, c'est bon. Hyper. Celui au citron, ça change vraiment. C'est vrai, il est bon. Il est plus intense qu'hier. Je réussis plus le cube en It's more like green. Green tea, but yes, but. Mais on est quand même. Mes préférés, c'est. This tea is our green gold. Yes. Now, it's our green gold. Yes, yes. Les grands crus de Nika sont appréciés. Pour le producteur géorgien, c'est l'espoir d'un partenariat commercial à long terme et d'une croissance sur le marché français. Le lendemain matin, Natalia a rendez-vous avec Nika, Nana et d'autres producteurs dans un lieu chargé d'histoire. Difficile à imaginer en voyant ces couloirs délabrés, aux fenêtres cassées, mais au XXe siècle, ce bâtiment était le plus célèbre institut sur le thé de toute l'Union soviétique. C'est ici que Nana a tout appris. მე როცა დავიწყე ჩაიში მუშაობა, უბრალოდ ძალიან ხშირად მოდიოდი, აქ სწავლობდი ასპირანტურაში. პერიოდის შემდეგ ეს ადგილი ძალიან შეიცვალა. ფაქტიურად შემიძლია ვთქვა, რომ ეს იყო ერთ-ერთი ულამაზესი ადგილი გურიაში და არა მარტო გურიაში, თავისი სადემონსტრაციო ნაკვეთებით. Et c'est dans l'une de ces salles bien connues de l'état-major soviétique que l'association des producteurs de thé se réunit désormais. Natalia mène les débats. À l'ordre du jour, une question. Comment attirer de nouveaux investisseurs européens ? გაგჭირვებია, მაგრამ ის რაც საერთო გაგჭირვებია არის ის, რომ არის ქვეყნები ევროპაში, სადაც საერთოდ ქართული ჩაი რო არსებობს არიციან და ჩვენთან ჯერ კიდევ გონიათ, რომ ქართული ჩაი კარაქიან პურთან უნდა იაფიანი მიაყოლო და ესე რაღაცნაირად საკუთარ ბაზარზეც გაჭედილები ვარ. ტიპის ბრენდინგიდან დაწყებული, ხო, მარკეტინგის და გაყიდვების ორგანიზება, რომელიც ცალ-ცალკე ჩვენ არავის არ გვაქვს ამისი რესურსი. ის ჩაები, რომლებიც ახალი შემოსული ისენია ტექნოლოგიები, ხო? ჩერხულს უწყობთ აი ძალიან მალე. ქართველები აწარმოებენ ისე გაბა ჩაების წარმოება დავიწყო, რომელიც ინდოელებისთვის და იმის ჯერი ისე ის არის. L'argent des investisseurs de l'Union européenne serait bienvenu. Mais pour le moment, la politique pro-russe du gouvernement géorgien empêche les levées de fonds. Natalia et les producteurs dénoncent la nouvelle loi sur les agents de l'étranger. Inspirée d'une loi russe, chaque financement venu de l'extérieur doit être tracé et déclaré auprès des autorités géorgiennes. თავისი ბუნებით ანუ აიპები ხო გრანტების ამბავი იქნება ძალიან მძიმედ იმიტომ რომ მაშინ ან უნდა დადგნენ აგენტებად ან გაჭედილები ვართ რა ახლა მე წამოვწოვი სახში და მაგი იყო მასზე კომუნისტების დროს გებიდოდა ქიონია მოჟუჟავდა ამ ჩაის ეთ 400 კილოს წევიდოდა ბახმაროზე და ისვენებდა მე სხვაზე და შემოდგომაზე მანქანას იყიდა სიმხელა პრობლემა აქ ჩვენ ამას ვერ გადავჭრით მაგრამ ჩვენ შეგვიძლია თქვა ალტერნატიულ გზებზე ვფიქროთ როგორ არ გავხდეთ კოლაბორაციონისტები და ჩვენი საქმე არ დავაზარალოს და ის რასაც ფაუქ თავაზობს ეს Depuis 2023, la Géorgie est officiellement candidate à l'entrée dans l'Union européenne. Mais pour Nana, Natalia et Nika, il faudra encore patienter. Lors des dernières élections législatives, c'est le parti au pouvoir et officiellement pro-russe qui a remporté le scrutin.